იუსტიციის მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ბურჯულაძე მოსწავლეთა დებატების რესპუბლიკური ტურნირის გამარჯვებულები დააჯილდოვა. პროექტი ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს იუსტიციის სამინისტროს სასწავლო ცენტრისა და დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ორგანიზებით განხორციელდა. ტურნირში საქართველოს სხვადასხვა ქალაქის სასკოლო ასაკის ბავშვები მონაწილეობდნენ. თემა კი საქართველოში დემოკრატიის ხარისხის გაუმჯობესება იყო. მნიშვნელოვანი ღონისძიება და ჩვენ საქვეყნის მომავალში გამოვლენილი ერთი საკმაოდ კარგი ნაბიჯი იმ თვალსაზრისით, რომ ეს ბავშვები და ეს მოსწავლეები შეეჩვევიან და მოახდენენ იდენტიფიკაციის და გარკვეული თვალსაზრისით ახალ ობიექტს შექმნიან, როგორც ასეც დემოკრატიის სახით და იმაზე, რომ თუ რას წარმოადგენს ეს მათთვის. დღეს ქონდა დასკვნითი დღე პროექტისა, დებატების კლუბები იუსტიციის სახლებში, რომელიც ერთი წლის განმავლობაში ხორციელდებოდა. თქვენ დღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით ახორციელებდა საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტი. იყო დებატებში შეჯიბრებები და რესპუბლიკური ჩემპიონატით დასრულდა ეს. იუსტიციის სამინისტროს პროექტის ფარგლებში ჩატარდა დებატ ტურნირი, რომელიც იანვრიდან მიმდინარეობს. მე მივიღე ამაში მონაწილეობა თბილისის სახელით. ნამდვილად ბედნიერი ვარ, რადგან თბილისმა წელს ჩემპიონობა მოიპოვა.